ქართული ოცნების გორის მუნიციპალიტეტის მერობის კანდიდატი ვლადიმერ ხინჩეგაშვილი კულტურის სხვადასხვა სფეროს წარმომადგენლებს შეხვდა. ქართული გუნდის მერობის კანდიდატს კულტურის სფეროს წარმომადგენლებმა არსებული პრობლემებისა და გამოწვევების შესახებ ინფორმაცია მიაწოდეს. მერობის კანდიდატმა ამ სფეროში დაგეგმილ პროექტებსა და მუნიციპალიტეტში კულტურული და შემოქმედებითი ცხოვრების დონის გაზრდაზე ისაუბრა. Მოეწონა განსაკუთრებით ამის ახალგაზრდა, ახალი სისხლი. ჩვენ წერლები ხარში დავაგებით ასეთ იდეებს. ბუტონაც არა, ჩვენ ერთობლივად უფრო მეტად გორის პოპულარიზაციას და გორის ფარგლებს გადარას ხელშემოწყოთ. შეხვედრა გქონდა კულტურის წარმომადგენლებთან. ვისაუბრეთ თუ რამდენად მნიშვნელოვანია მათი ჩართულობა პროცესებში.